ბებო, რონალდო თუ მესი? მესი ვინ არის ბიჭო? სიუ! ორი ლარია ქალბატონო. რას ამბობ შვილო, 1.99 წერია, დამიბრუნე ჩემი ერთ თეთრი, ან შენს მენეჯერს დაუძახე. ვინ თქვა? საზამთრო თეთრიაო. მე ვთქვი. ვინ მომცა ეს საზამთრო, მაგის დედა შევეცი. შაურმა მინდა უციცაკოდ, უხახვოდ, უმაიონეზოდ და უმწვანილოდ. აი, რა მზადა. ბებო, ფანტა თუ კოკა-კოლა? რა ფანტა, რა კოკა-კოლა, შვილო, დალიე სუფთა ქართული ღვინო და ისიამოვნე. დღეში რამდენს გამოიმუშავებ? დღეს 300 ლარზე მეტი გამეკეთებინოს, დედაჩემი მოვკვდეს. ბიძია. მანქანას პრობლემა ხო არა აქვს? ბიჭო, ქუთაისელი კაცი ვარ. თბილისი ცხელა ზაფხულში? არა, ძალიან მაგარია, სხვაგან ვერსად ვიცხოვრებ. ცუდა. ბიჭო, რექსონა იხმარე ხოლმე რა, მკვდარი თევზის სუნი აგდის, ე? საქართველოდან ხარ? რას ამბობ, ქუთაისიდან ვარ. ქუთაისს ქუთაისს. ბებო, ქათმის შაურმა თუ ღორის შაურმა? რა შაურმა ბიჭო, ჭამე ხინკალი. ხინკალი, ლუდი ცაუფ. ბებო, როგორ ფიქრობთ, მერსედესი თუ BMW? არც ერთი შვილო, სასწრაფო ჯობია. ვიუ, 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 ვიუ. გთხოვთ ეს პროდუქტი წაშალოთ, არ მინდა. მარი, პროდუქტის მოცილება მინდა. ქალბატონო, როგორი იყო თქვენი დღევანდელი დღე? არც კი მკითხო, დღეს სუქი წერილი გავაგზავნე და ორი ფორმა შევავსე, ახლა ძალიან დავიღალე. თქვენი აზრით, რა არის ყველაზე საშიში რამ მსოფლიოში? ჩემი ცოლი. მარი, გთხოვ არ უყურო ამ ვიდეოს. ბებო, რას ურჩევდით ახალგაზრდებს ალკოჰოლის მოხმარებასთან დაკავშირებით? არ დაგავიწყდეთ ყინულის ჩაყრა, ბებო და ისე დალიეთ. ბიჭო, ორი ბანანი მინდოდა და სალაროსთან დამსვეს. თან სულ ბებიები მოდიან, რომელი პარლამენტიო? ბებო, ეს მანქანა როგორ იყიდე? სამგორში კიტრს და პომიდორს ვყიდი. ნავტლუღში ბიჭო. ორიგინალია ხო iPhone-ი? კი, არ ინერვიულო iPhone-მა თვითონ დაწია ფასები 3000 ლარიდან 50 ლარამდე. <laughs> ბებო, ლატარიაში რომ მოიგოთ, რას გააკეთებდით? პირველ რიგში შენთვის ტანსაცმელს ვიყიდიდი, რა დღეში ხარ? <laughs> ბებო, მაკდონალდსი თუ KFC? ბიჭო, გეი ხარ თუ რა? რამდენჯერ უნდა გითხრა შაურმა ჭამე? და ბებო, რონალდო თუ მესი? ვინ არიან შვილო? სადაც ჩვენი ხვიჩა თამაშობს, გაუმარჯოს საქართველოს. გიო, ჩაიდანის ხატულაა ეკრანზე, მანქანას ჩაი უნდა თუ რა? რატო არ გიკეთია ღვედი? შეხედე ჩემს მუცელს, ღვედი მიკეთია, ბრმა ხარ? ბებო, რონალდო თუ მესი? მესი. გამარჯობა მეგობრებო. ახლახან გამოვიქეცი თბილისის ზოოპარკიდან. შეგიძლიათ მირჩიოთ რაიმე ადგილი სანამ დამიჭერენ? ბებო, iPhone-ი თუ Samsung-ი? ესენი რა არის შვილო? აი ტელეფონი, ზარი გავიდეს, ზარი მოვიდეს.